ქვეყანაში საქართველოს 3,657,000 მოქალაქე ცხოვრობს. მოსახლეობის აღწერასთან დაკავშირებით 2024 წლის წინასწარ მონაცემებს საქსტატის ეროვნული სამსახური ავრცელებს. მათი ინფორმაციით, საერთაშორისო მეთოდოლოგიის მიხედვით აღწერას დაექვემდებარა ქვეყანაში მუდმივად მცხოვრები საქართველოს ყველა მოქალაქე, ასევე ქვეყნის ტერიტორიაზე მყოფი უცხო ქვეყნის მოქალაქეები და მოქალაქეობის არ მქონე პირები, რომლებიც ქვეყანაში ცხოვრობდნენ 12 თვეზე მეტი ხნის განმავლობაში. აღწერის შედეგების მიხედვით, აღწერის მომენტისთვის საქართველოში მოსახლეობის რიცხოვნობა, მუდმივად მცხოვრები მოსახლეობის რიცხოვნობამ შეადგინა 3,914,000, საიდანაც სულ მცირე 93.4%, ანუ 3,657,000 გახლავთ საქართველოს მოქალაქე, ხოლო არაუმეტეს 6.6% გახლავთ ქვეყანაში მუდმივად მცხოვრები უცხო ქვეყნის მოქალაქეები.